Saakašvilis gatavisklebis motkhovna dges imaze khshirad ismoda vidre evropuli momavlis datsva natsionaluri mozdraoba tsdilobs am lozungs mains amoepharos magram vano merabishulma pirdapir tkva rom tavari shchardebuli lideria axsena maidanits axsena mkapio gegmats romelits shetankhmebulia matan visats akhla uke gatsouli kanon proekti ekheboda nino arguliani im intervyus detalebit romelmats realuri amotsana gasca Hatia Vano Merabishulis interviu sta mama ce guzlia aghiare biti ce ne babu ca do tradgan copili zalovani ministrizgan movisminet martlat ramdenime mnishnolovani aghiare ba. Pirveli istrom Vano Merabishuli am bobstrom matim tavari mizani Mihail Saakashvilis gatavi suplebada ara kueqnis europuli momavali meori aris istrom Vano Merabishulma aghiara rom rustavelis gamzirze mimdinari aktsiis gamoqeneba mat politikuri miznebistvis undo da kidev ერთი საინტერესო დეტალი, რაც ასევე ყოფილი მინისტრისგან მოვისმინეთ, არის ის, რომ ნაციონალურ მოძრაობაში პროცესებს სწორედ ვანო მერაბიშვილი მართავს. Ყოფილი ძალოვანი მინისტრის საკმაოდ ხმაურიანი ინტერვიუ და პოლიტიკური შეფასებები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Naționaluri მოძრაობის არაფორმალური მართველი კულისებიდან ისევ სკანდალური აღიარებით გამოდის. Vano Merabishvili პარტიის რეალურ მიზნებზე ალაპარაკდა და აღარ მალავს რომ აქციის მონაწილეთა გულწრფელი პროტესტი მათ სხვა პოლიტიკური მიზნებისთვის სურთდა. Ეს გზა მათთვის მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებამდე მიდის. Merabishvili ახსენებს კონსულტაციებს სასურველი შედეგისთვის, საუბრობს პოლიციელთა კორდონის გარღვევაზე და აქვე ისმის განცხადება მაიდნის შესახებაც. Am meeting-ის მიღწეული ერთ-ერთი მიზანი იქნება Mihail Saakashvili-ის გათავისუფლება. Უნდა გესმოდეთ, რომ Mihail Saakashvili-ის გათავისუფლება 9 საათში Ivanishvili-ის რეჟიმის დასასრულს ნიშნავს. Ხომ არ მოგსულეთ აზრად იმ საავადმყოფოს ბასტილიის ციხესავით აღება, სადაც Mihail Saakashvili იმყოფება? Პარლამენტთან ხალხი უბრალოდ იდგა და მათ წინააღმდეგ გამოიყენეს ცრემლსადენი გაზი, წყლის ჭავლი. Ზუსტად იგივე მოხდება საავადმყოფოსთან, რადგან როგორც კი წავიყვანთ იქით ხალხს, ხელისუფლება იქით გადაისვრის ძალებს. Სად იქნება ეპიცენტრი? Ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არ არის, რადგან Mihail Saakashvili-ის გათავისუფლება არის ჩვენი პირველადი ამოცანა. Არ არის მნიშვნელოვანი, სად გაირღვევა პოლიციის კორდონი, პარლამენტთან თუ საავადმყოფოსთან. Კორდონის ნებისმიერი გარღვევა არის Saakashvili-ის და მთელი საქართველოს გათავისუფლება. Შესაძლებელია თუ არა თბილისური მაიდანი? Არაფერს გამოვრიცხავ. Არაფორმალური მართველის აღიარებამ პარტიაში რიგითები დააბნია. Ირაკლი ნადირაძე ვერ მიხვდა, მასაც უნდა გაეთქვა თუ არა რეალური გეგმა და საუბარი სხვა მიმართულებით წაიყვანა. Ჩვენ ვნახეთ გულწრფელი პროტესტი, ვინმეს რაიმეს გამოყენებაზე აქ არ შეიძლება ლაპარაკი იყოს. Მოქალაქეთა პროტესტმა რომ ბევრ პოლიტიკურ განსაცდელს გაუძლო, ამას სხვა ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომელთათვისაც პოლიტიკოსი ვანო მერაბიშვილი და პარტია ნაციონალური მოძრაობა უკვე შორეული წარსულია. ვანო მერაბიშვილს და ძველი დროის გადმონაშთ დინოზავრებს ურჩევრო გაჩუმდნენ და ნუ ცდილობენ მიეტმასნონ ახლა იმ ძვინვარებას, რაც ამ დღეებში ქალაქს ქუჩებში ხდებოდა. აბსოლუტურად სხვა რაღაცის გამო იყო ხალხი გამოსული. ამ აქციას ბევრი განსაცდელი ჰქონდა, სხვადასხვა პროვოკაციების სახით, სხვადასხვა თემებზე გადაყვანის პერსპექტივის სახით, მაგრამ აქციამ შეინარჩუნა თვითყოფადობა. Merabishvili-ის და მისი პარტიის მიზნები საპარლამენტო უმრავლესობისთვის მოულოდნელი არც ამჯერად აღმოჩნდა. Ისინი ოპონენტებს მოქალაქეების მორიგუარზე მიუთითებენ და ამბობენ, რომ რადიკალიზმი ხალხის დაკვეთა არაა. Ვანო მერაბიშვილმა დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ამ საზოგადოების და ამ ახალგაზრდების გამოყენება უნდოდათ რევოლუციურ სცენარში. ესეც ერთ-ერთი მთავარი მოტივი იყო იმისთვის, რის გამო ჩვენ გამოვიწვიეთ ეს კანონი. ეს ზონდერგეგმა არ გამოვიდა ორი მიზეზის გამო. Პირველი, რომ ახალგაზრდობას არ უნდა ამ ზონდერგეგმაში მონაწილეობა და პროვოკატორების საქმიანობაში აყოლა და მეორე, იმიტომ რომ ხელისუფლებამ დაინახა ის პროვოკაციების საშიშრება, რომელიც ვანო მერაბიშვილის და მათი მხრიდან შეიძლება წამოსულიყო და შესაბამისი მათ შორის პოლიტიკური მნიშვნელობის ნაბიჯებიც გადადგა. Არბევდა ყველაზე მეტად საქართველოს მიტინგებს საქართველოში ქართველ ხალხს, ვინც ორ გვამად ასაღებდა მუდმივად, ის გამოგვივიდა დღეს შემფასებლად. Აი ეს არის სწორედ ამიტომ, როგორც იტყვიან,
კომენტარი ზედმეტია. ინტერვიუში მერაბიშვილი აქციის წყლის ჭავლით და ცრემსადენის გაზით დაშლაზე საუბრობს. Ამ განცხადების გამო კი მას წარსული კიდევ ერთხელ შეახსენეს. Აქცენტი 7 ნოემბერზე, 26 მაისზე, 6 მაისზე და 15 ივნისზე გაკეთდა, როდესაც ყოფილმა ძალოვანებმა მოქალაქეები სასიკვდილოდ გაიმეტეს.